მოგესალმებით ეთერში სამხრეთ სკალიჯოს ხალხური გადაცემა კვირის აქცენტი ხარის რწმუნებულებს შორის 2021 წელს ყველაზე მეტი საწვავი სამცხე ჯავახეთის რწმუნებულმა ბესი ამირანაშვილმა დახარჯა აღნიშნავს კვლევას საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს აღწელებს დოკუმენტში საუბარი ასევე სახელმწიფო რწმუნებულის ინსტიტუტის მნიშვნელობაზე და მის გავლენაზე მერის და საქართველოს მუშაობაზე სწორედ ამ საკითხების ირგვლივ მეც ვისაუბრებთ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს ზუგდიდის რაიონ რეგიონალური ოფისის კოორდინატორის არჩილ თოდუას ჩართვასთან ერთად. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა რომ გვერდით. მადლობა, მოწვევით. კი ბატონო, ჩვენ დღეს მინდა ჩვენს მაყურებელს ასე ვუთხრა რომ დაუკავშირდით რწმუნებულის ადმინისტრაციას, თუმცა მათ აისურვეს გადაცემაში ჩართოზე, თუმცა კვლევის შესახებ ჩვენ რამოდენიმე დღის უკან გაგზავნილი ქონდა კითხვები, რაზეც პასუხი მივიღეთ და ასე შევეცდები რომ მათგან მიღებული პასუხებით გავაცნო ჩვენს მაყურებელს ასევე მათი პოზიცია გარკვეულ საკითხებზე. და საუბარი რომ დავიწყოთ არჩილ და ზოგადად შევახოსოთ სახელმწიფო რწმუნებულის ინსტიტუტის ფუნქციონირება და მისი გავლენა მერზე და საკრებულოზე და ჩვენ ასევე ვკითხეთ პოზიცია რწმუნებულის ადმინისტრაციას სამცხე ჯავახეთში და მათ თქვეს რომ ცოტა საკითხის ეჭქვეშ გაყენება არასერიოზულად მიაჩნდათ. აი რას ფიქრობთ თქვენ რო გითხრათ? კი ბატონო, ჩვენ კვლევაში გვაქვს აღნიშნული და გამოვხდები, რომ სახელმწიფო რწმუნებულის ინსტიტუტი დღეს ქვეყანაში არ ასრულებს არც ერთ იმ ფუნქციას, რაც ასესხოლ მნიშვნელოვანია ზოგადად სახელმწიფოს ფუნქციონირებისთვის. ჩვენ გვაქვს ქვეყანაში დეცენტრალიზაციის საკმაოდ დაბალი დონე, თვითმართველობებს დღეს არ აქვს საკმარისი ფინანსური რესურსები, საკმარისი უფლებამოსილებების ადმინისტრაციის ქონება, ადგილზე არსებული პრობლემების დამოკიდებლად გადასაწყვეტად. და ამ პირობებში გვაქვს ინსტიტუტი, რომელიც ფორმალურ თუ არაფორმალურ გავლენებს ახდენს მუნიციპალიტეტების საქმიანობაზე და კიდევ უფრო უზღუდავს პრაქტიკაში დამოუკიდებლობას, რაც ისედაც სუსტი აქვს მუნიციპალიტეტებს. ჩვენ თუ კი მსჯელობთ კარგ მართლობაზე, ამ შემთხვევაში გვჭირდება გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის დეცენტრალიზაცია სახელმწიფოში. შეიძლება მრავალდგმიანი თვითმართველობაც იყოს და უშოთ არც ეს სამშიელო საკითხი გახლავთ, სადაც მუნიციპალიტეტებს ექნებათ საკმარისი ქონება, საკმარისი ფული, საკმარისი უფლებამოსილებები, მისთვის რომ მათ დამოუკიდებლად და ადგილზევე მოაგვარონ ადგილზე არსებული პრობლემები. ჩვენ გვახსოვს მაგალითად რამდენიმე წლის წინ, როდესაც იგივე ახალციხე იყო თვითმართველი ქალაქი, როდესაც ახალციხეში ორი მუნიციპალიტეტი ფუნქციონირებდა, თვითმართველი და ახალციხის მუნიციპალიტეტი, თვითმართველი ქალაქი, ახალციხის მუნიციპალიტეტი. ახალი თვითმართველი ქალაქების შექმნა რა თქმა უნდა ძალიან კარგი და წინადადებული ნაბიჯი იყო, თუმცა სულ რაღაც წელიწადში ჩვენ ვიხილეთ უკან გადადგმული ნაბიჯი ისევ დეცენტრალიზაციის გზაზე და რაღაცა სწორი დასაბუთებების გარეშე, არგუმენტირების გარეშე, მაშინ გაუხდა თვითმართველი ქალაქები და კვლავ მივიღეთ ჩვენ იმ დღეს მუნიციპალიტეტებს, როცა ვშევობ, ჩვენ გვაქვს იმ დარაიონების სისტემა, რაც იყო საბჭოთა პერიოდში, ხო, ანუ იმ ტერიტორიის ფარგლებში ეს გრძელდება ყველაფერი დღესაც და რაღაცა სტაგნაციის პირობებში იმყოფება მუდმივად თვითმართველობის სისტემა, თითქოს გვაქვს რაღაცა წინსვლებიც, მაგრამ ამას მოსდევს თან ძალიან ბევრი რეგრესიც, ხო? და საბოლოო ჯამში მუნიციპალიტეტები დღეს არიან საკმაოდ სუსტ პოზიციაში და ისინი ძალიან ბევრი მიმართულებით დამოკიდებულნი არიან ცენტრალურ ხელისუფლებაზე, ცენტრალურ ხელისუფლებისგან მისაღებად სხვადასხვა სახის ტრანსფერებზე. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, თანხდება ცენტრთანაც და მთელ სამ პროცესში ჩართული არის ეგვარი შუამავლის სტატუსით, თავშოთ ეს სახელმწიფო რწმუნებულის იგივე გუბერნატორის ინსტიტუტი და ფაქტობრივად იგი ცენტრალური ხელისუფლების მიერ გამოიყენება როგორც ზეწოლის პერკეტი მუნიციპალიტეტებზე და თუ კი რომელიმე მუნიციპალიტეტი დაუშვათ პრაქტიკაში ეცდება რომ უფრო მეტი დამოუკიდებელი იყოს ცენტრალური ხელისუფლების სამყაროში ყავს ამ დამოუკიდებლობის შემზღუდავი არაფორმალური მექანიზმი სახელმწიფო რწმუნებულის ინსტიტუტის სახით. ჩვენ თუ კი მსჯელობთ იმაზე თუ რა ფორმა და როგორი მეთოდები შეიძლება ჩვენ გქონდეს დავუშვათ რეგიონული თვითმართველობა, ხო? ამ შემთხვევაში რა ვიცი შეიძლება ვიმშილოთ იმ დასავლურ ალტერნატივებზე, ევროპულ ალტერნატივებზე, რაც ძალიან ფართოდ არის გავრცელებული დასავლეთის სახელმწიფოებში, რაც რეგიონ სამხარგოული ტიპის სტატუსი, გარკვეული ტიპის თვითმართველობა და გარკვეული ტიპის ფინანსური რესურსები რეგიონის მასშტაბით არსებული პრობლემების გადასაწყვეტად. დიახ, აი სწორედ აღნიშნეთ და პრინციპში ჩემი მომდენო კითხვებიც ასე ვთქვათ ამასაც ეხება, რა რეკომენდაციები შეიძლება გაეწიოს ასე ვთქვათ გადაწყვეტილების მიღებას იმისთვის, რომ ეს საკითხები გაუმჯობესდეს და ეს დეცენტრალიზაციის ნაკლებად დეცენტრალიზებული გახდეს მოკლედ ადგილი თვითმართველობები, მაგრამ იქამდე კიდევ მაინტერესებს
ზოგადად აი რა კონკრეტული ბერკეტი აქვს და რა მხრივ ზღუდავს თქვა ქორწმუნებული მერის და საკრებულოს დამოუკიდებლობას და ზოგადად რაში აწყოს მაგალითად იმ ცენტს თქვა ის რომ უფრო მეტი გავლენა კონდეს ადგილობრივ თვითმართველობებზე და რატომ არ აწყობს რომ მეტი დამოუკიდებლობა არსებობდეს თვითმართველობების ჩვენ ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც ეს თეორიული საკითხები მოვიხილოთ დავუშვათ თუ კი მუნიციპალიტეტს აქვს საკმარისი რესურსი იმისთვის რომ მან ცენტრის დაუკითხავად დამოუკიდებლად საკუთარ რესურსებით გადასწყვეტს საკუთარი საკითხები, ანუ რაღაცა პრობლემური საკითხები კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, ეს ნიშნავს ის, რომ მის დამოუკიდებლობის დონე არის ძალიან შედარებით მაღალი, ბევრად უფრო მაღალი და მას არ სჭირდება რაღაცა ტიპის დახმარებების მიღება ცენტრალური ბიუჯეტიდან ან ცენტრალური ხელისუფლებისგან. ეს ბუნებრივად, როდესაც ცენტრზე არის დამოუკიდებელი და უშუალოდ აი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები მუნიციპალიტეტმა რო განახორციელოს, იგი ამას დამოუკიდებლად ქვეყნის მუნიციპალიტეტებს აბსოლუტურად ვერ შეძლებს ცენტრალური ხელისუფლების შეთანხმებით დახმარების გარეშე. და როდესაც ცენტრს გააჩნია მსგავს ტიპის ბერკეტი და მას აქვს საშუალება იმისა, რომ დაუშვათ რაღაცა დიდი მანძილზე გზის დასაგებად გამოუყოს თუ არ გამოუყოს რამდენიმე მილიონი ლარი მუნიციპალიტეტს, აქ თანხმობა ჩდება რისკები იმისა, რომ ამ თანხის გამოყოფის სანაცვლოდ მან პირდაპირ წესით არჩეული მერისგან და ეს პირდაპირ წესით დაკომპლექტებული საკრებულოსგან მოითხოვოს იმ ინტერესების გატარება, იმ პოლიტიკის გატარება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, რაც ამ შემთხვევაში ცენტრალურ ხელისუფლებას აწყობს. აი ეს არის ის ბერკეტი, რაც შეიძლება რა რისკებსაც აჩენს, რომ ის რომ დაბალი დეცენტრალიზაცია ქვეყანაში პრობლემურია და ის რომ თვითმართველობებს არ აქვს საკმარისი ფინანსური რესურსები. მაგალითად თვითმართველობებს არ აქვს საკმარისი ოდენობის ქონება და ცენტრალურ ხელისუფლებას დღემდე არ აქვს ვალდებულებები შესრულებული, რომელიც მას თვითმართველობის კოდექსი ჰქონდა აღებული. ესეთი იყო მაგალითად სასწავლო დანიშნულების მიწების ზოგადად განაცემის გეგმა და პროცესი უნდა დაწყებულიყო, გეგმამ და შემუშავებულიყო, ეს ვალდებულება დღემდე არ არის შესრულებული. გამომიჯნავია ერთმანეთისაგან ადგილობრივი და ბუნებრივი რესურსების პროცესი ხო არ არის გამიჯნული და დღეს ბუნებრივი რესურსებს სრულად კლავს ცენტრალური ხელისუფლება. ტყის კოდექსში შეტანილი ცნებებით ადგილობრივი ტყის ცნება საერთოდ განახლდა და ცენტრის მენეჯმენტში გადავიდა მთლიანად ეს პროცესი და ამით თვითმართველობებს დაუშვათ გაუქრათ დამატებითი შემოსავლის მიღების წყარო და შესაძლებლობა მუნიციპალიტეტში. ძალიან ბევრი სხვა საკითხიც არსებობს ის, რომ მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე დღეს ეკონომიკის სამინისტრო ბევრად უფრო მეტ უძრავ ქონებას ფლობს ვიდრე უშუალოდ მუნიციპალიტეტი და მუნიციპალიტეტებს ძალიან რთული ბიუროკრატიული პროცედურის გავლა უწევთ ქონების ერთისხრივი რეგისტრაციისთვის და მეორე მხრივ ის, რომ ეს ქონება გახდეს მუნიციპალური საკუთრება და ან პრივატიზებით გასცეს ეს ქონება სხვა პირზე, ან იჯარის წესით გააქირავოს და ასე შემდეგ. ანუ კარგავენ თვითმართველობები ძალიან ბევრ შემოსავალს, მაშინ როდესაც მათ ტერიტორიაზე ისინი პოტენციურად ფლობენ ძალიან დიდი ოდენობით ქონებას, თუმცა ეს ქონებები დღეს არის სახელმწიფოს საკუთრებაში. ეს არის ის პრობლემები, რაც ყოფილა ჩვენ თვითმართველობაში. ადგილზე ბუნებრივია, რომ დაუშვათ ახალციხეში, ახალციხელებმა, ახალციხის მუნიციპალიტეტის დასახლებულმა პირებმა ცენტრზე თბილისზე უკეთ იციან რა პრობლემები არის მოსაგვარებელი, რა არის პრიორიტეტული და რა უნდა გადაიჭრას პირველ რიგში. თუმცა, როდესაც თვითმართველობას ამისი მოგვარების რესურსები არ გააჩნია, იგი რა თქმა უნდა არის დამოკიდებული ცენტრალურ ხელისუფლებისგან მისაგებ დახმარებაზე და უკვე ამ მომენტში ჩნდება რისკი იმისა, რომ ამ დახმარების სანაცვლოდ ის შეიძლება დათანხმდეს რაღაცა მის დამოუკიდებლობის ხარისხის შემცირებაზე და ან ისეთი კურსის გატარებაზე, რაც შესაძლოა საერთოდ არ იყოს ახალციხის მუნიციპალიტეტის ინტერესებში. აი ასე ასე თქვა, ალბათ არარეალისტური იქნება თქვა, რომ თქვა უნდა გაოქმდეს რწმუნებული სინსტიტუტი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გეგმა არის ასე თქვა და შეიძლება ძალიან ბევრ ასე თქვა ფაქტორებზე იყოს დამოკიდებული. რეალისტურად რომ შევხედოთ, აი როგორ შეიძლება არსებული ვითარების გათვალისწინებით ნებით რომ მივიღოთ საუკეთესო შედეგი. ანუ მოხდეს თქვა სახელმწიფო მოწმუნებულის ასე თქვა ეს უფლება მოსილებების ასე თქვა შეცვლა, ან რაიმე რეფორმა უნდა მოხდეს, თუ რა არის თქვენი ხედვა ამ მხრივ, რომ გაუმჯობესდეს ის პრობლემები, რაც დღეს არსებობს თქვენი ხედვით. ცოტა რთულია ახლა ამ კითხვაზე ესეთი კონკრეტული პასუხი გაგცეთ, იმიტომ რომ გვექნება თუ არა ჩვენ დავშვათ ორგანიზმი თვითმართველობა და რეგიონის ზონაზე რაღაცა ტიპის მართულობა, ზოგადად რეგიონები შეიძლება თუ არა ამ სტატუსს, ეს არის სახელმწიფო ხელისუფლების მიერ მისაღები გადაწყვეტილება, ანუ ამას დიდი პოლიტიკური ცვლილებები სჭირდება, ხო, რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ მიმართულებით. ამაზე ძალიან რთულია დღეს საუბარი, თუმცა ჩვენ ძალიან თამამად შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ მუნიციპალიტეტებს თუნდაც არსებული ერთგვარი თვითმართველობის პირობებში უნდა მიეცეთ აბსოლუტურად ყველა ის რესურსი, რაც მათ საქმიანობას მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს. კი ბატონო, დავუშვათ თუ შევინარჩუნებთ ამ ინსტიტუტს, თვითმართველობის ინსტიტუტის სახით, მაშინ
ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად რა ფუნქციები აკისრია მას და უშეთ რა ნაწილს შეხმარება იგი მუნიციპალიტეტს არსებული პრობლემების გადაწყვეტის პროცესში. უფრო ღია და გამჭვირვალე უნდა იყოს ეს საქმიანობა და უშუალოდ აი იგივე ხარჯები რო აღვიღოთ ჩვენ წელიწადში დაახლოებით 5 მილიონ ლარზე მეტი ხარჯება 9 ადმინისტრაციის შენახვაზე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა კონკრეტული ფინანსების განხორციელების სანაცვლოდ ხდება ამ მასშტაბის რესურს ხარჯის გაწევა ყოველწლიურად. თუნდაც იგივე საწვავი რო ავიღოთ, ხო, აი მაგალითად 2021 წელს მუნიციპალიტეტებმა ჯამში 602937 ლარის 220 ტონა საწვავი შეისყიდეს. საკმაოდ დიდი ციფრია, ხო? 9 პატარა უწყებისთვის, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა კონკრეტული უფლებამოსილების განხორციელების სანაცვლოდ იქნება მსგავსი ტიპის ხარჯი გაღებული და მაგალითად სამხრეთ-ჩავხეთის სახელმწიფო წარმონებულმა რაში გამოიყენა ის დაახლოებით 10 ტონა ნახევარი საწვავი, რაც მან 2021 წელს გახარჯა. მეტი ღიაობა და მეტი გამჭვირვალობა არის რა თქმა უნდა ამ კუთხით საჭირო და როდესაც ვჯელობ ჯერ რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფო სტრუქტურის ადმინისტრაციამ, ეს ყველაფერი უნდა იყოს ღია გამჭვირვალე და კონკრეტული შედეგები უნდა ვიცოდეთ, რა ნაწილში ეგეხმარება მუნიციპალიტეტს და რა საბოლოო შედეგს აღწევენ საბოლოო ჯამში. დიახი, შემდეგ ჩემი შემდეგი შეკითხვის პრინციპში საწვავის ხარჯებს ეხებოდა და როგორც თქვენ აღნიშნეთ, სამსახურის სახელმწიფო ბორცხუნებულმა სხვათა შედარებით ყველაზე მეტი საწვავი გახარჯა და ასე თქვა მათ ასეთი პასუხი გაგვწეს ამ აქტზე, რომ ადმინისტრაციაში რომ რეგიონის რელიეფის ასე თქვა რეგიონში ასევე მდინარე დაახლოებით 251 ინფრასტრუქტურული პროექტის მონიტორინგის პროცესი და პანდემიის პერიოდში საინფორმაციო კამპანიებში აქტიური ჩართულობით მოხდა ის, რომ მოუწოდა ძალიან ბევრი მოძრაობა თვითონ სახელმწიფო ბორცხუნებულს ფესიკა მინანიშვილს და შესაბამისად ის დაიდო ის საწვავის ხარჯი, რასაც ეხლა კვლევაში ვკითხულობთ. აი როგორ ფიქრობთ, როგორ გახარჯას თქვენებმა ეს რაოდენობა საწვავი, ასე ვთქვათ, მე არ ვიცი, ჩვენ ვერ გეტყვით და არ შეიძლება იმის ეს ინფორმაცია ჩვენ სამცხარო და არა გვაქვს. ამ შემთხვევაში ჩვენი რეკომენდაცია რაც კვლევაში იყო აღნიშნული, ასე არის ის, რომ კაფიოდ უნდა განისაზღვროს ის წესები, რომელიც წესების მიხედვითაც გამოირიცხება რისკი იმისა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის შეხედული საწვავი თუ სამსახურებრივი ავტომობილები იქნება გამოყენებული არასამსახურებრივი მიზნების, ანუ რეგულირება უნდა მოხდეს მთელი ამ პროცესში და რაღაცა კონკრეტულ წესებში თავმოყრა ყველა იმ პროცესის, რაც დაკავშირებულია სახელმწიფო რესურსების გამოყენებასთან უფლებამოსილების განხორციელების პროცესში. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა კონკრეტული უფლებამოსილების განხორციელებისთვის გამოიყენება ესა თუ ის ან საწვავი იქნება ეს შეხედული საწვავი თუ ბავშვებს ვისაუბრებთ იგივე სამსახურებრივ ავტომობილებზე. კვლევა შესავით ახსენები იყო ავტოპარკის და ჩვენთვის უწოდებული ინფორმაციით სამხრეთ-ჯავახეთში წმნებული ადმინისტრაციამ გახარჯა დაახლოებით 30,558 ლარი 2021 წელს ავტოპარკის მომსახურებაში, რასაც გულისხმობენ როგორც გეგმიურ, ასე არაგეგმიურ ხარჯებს. და ასევე ფულადი ჯილდოს სახით გაიცა 22,700 ლარი ერთჯერ და დასაქმებულებს აი მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, სად უნდა ხედავდეთ პრობლემას ასეთ არსებობის შემთხვევაში, არის თუ არა ეს ხარჯი თინაწილი, ასე ვთქვათ, მოცულობითი და რამდენად ასე ვთქვათ დიდია ან ცოტა ეს ხარჯები? ნახეთ, ინფორმაციის გამჭვირვალობა, საჯაროობა ამ მიმართულებით, ამ შემთხვევაში ჩვენ ამის მერ შეგვიძლია დავასხმათ, იყო ეს ხარჯი სწორი თუ არასწორი. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში იყო დაგვენახებინა კითხველისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის თუ რა მასშტაბის ხარჯებს გასწევს ის ინსტიტუტი, რომელიც დღეს ქვეყანაში არასრულებს სახელმწიფო ფუნქციონერების სასაზღვრო დაუცილებელ უფლებამოსილებებს, ხო? ამიტომაც მოვითხოვთ ჩვენი რეკომენდაციით, რომ ყველა ტიპის ხარჯი, რასაც გასწევს სახელმწიფო ფუნქციონერების ინსტიტუტი, იყოს ღია გამჭვირვალე და ჩვენ დავიცოდეთ კონკრეტული უფლებამოსილების განხორციელება, რა უჯდება ზოგადად ბიუჯეტს, რა ღირს ასე თუ ის უფლებამოსილების განხორციელება, ესე უშეთ რო ვთქვათ და თუ კი დაუშვათ გვაქვს რისკები იმისა, რომ რაღაცები შეიძლება იყოს არამიზნობრივი მიმართულებით გამოყენებული, ამ შემთხვევაში აუცილებელია წესები იყოს დადგენილი, რათა გამოერიცხოს რისკი იმისა, რომ რაღაცა ტიპის ხარჯები იქნეს გაწეული არასამსახურებრივი მიზნებისთვის. აი ნუ იმის და თქვენ ამბობთ, რომ თქვათ IRS-ს დღესდღეობით შესაბამისი წესი, რა წესით უნდა გაიხარჯოს ეს საწვავი, ხო? თუ სწორად მივხვდი. ანუ ეს ხარჯი ფინანსია სტუდენტებს და რაღაცა კაცის ჩარჩოებში მოიქცეს, იმიტომ რომ მასშტაბი იმ ხარჯებისა, რაც თუნდაც საწვავის კუთხით იქნა გაწეული, ხო? ჯამში 9 ადმინისტრაციას დახარჯულია 231,692 ლარი საწვავი, რაშიც გადავიხადეთ სახელმწიფო ბიუჯეტიდან 602,937 ლარი, დაახლოებით 200 ფორტები 250,000 ლარამდე არის
ავტოპარკში კეთებაზე გაწეული ხარჯი, ანუ საუბარი არის დაახლოებით 900.000 ლარამდე ხარჯზე სატრანსპორტო მომსახურების კუთხით, რაც 9 ადმინისტრაციისთვის არის ძალიან დიდი მოცულობის ხარჯი. მეთქმეთ ეს ყველა თანამშრომელი არ სარგებლობს ამ სამსახურებრივი ავტომობილით, ვიცით ეს, ასევე ყველა თანამშრომელიც არ არის გამოყოფილი ლიმიტების აწევს, ხო? ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ღია და საჯარო და გამჭვირვალე იყოს მე ეს პროცესი და ჩვენ ვიცოდეთ. აი, გამჭვირვალობის გასაზრდელად თქვენი აზრით ასეთ უნდა მოხდეს თქვა პერიოდულად ანგარიშის გამოქვეყნება თუ რა ფორმით უნდა მოხდეს ეს გამჭვირვალობის ხაზი? კი ბატონო, ანგარიშგება არის ის პროცესი, რაც ბევრად უფრო გამჭვირვალეს გახდის, თუნდაც იგივე სახელმწიფო ხელოვნების ინსტიტუტის საქმიანობას. წელიწადში ერთხელ ან ორჯერ მაინც როცა არსდეს თავშა სახელმწიფო ხელოვნების ადმინისტრაცია, თუნდაც ხელოვნებული იმ საქმიანობის ანგარიში, რაც მან გასწია წლების განმავლობაში, ეს რა თქმა უნდა იქნება ძალიან კარგი და გაზრდის ნდობას მის ამ ინსტიტუტის მიმართაც, ხო? ანუ ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ანგარიშგების პროცესიც იყოს გათვალისწინებული სახელმწიფო ხელოვნების საქმიანობაში და მან მოქალაქეებს მიაწოდოს ანგარიში იმ შესახებ რა გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა, რატომ ვერ გაკეთდა და რატომ იქნა ასეთი ტიპის ხარჯები დაწერილი. ალო ბარჩილ, ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლო და შეგასმით რომ საუბრობდით საერთაშორისო გამჭვირვალობის საქართველოს კვლევაზე, რაც სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციების მიერ 2021 წელს გაღებულ ხარჯებს ეხებოდა. საკითხს საუბრობთ ერთობოდა ამ კვლევის ავტორი, საერთაშორისო გამჭვირვალობის საქართველოს ზუგდიდის რეგიონალური ოფისის კოორდინატორი არჩილ თოდუა. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა საუბრისთვის. დიდი მადლობა. და ვიქრობ, ასე ვთქვათ, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა საბოლოო ჯამში, წარმატებებს ვიცხოვრებთ და აქვე ჩვენს მოგზაურობა. რომ შემოგვიერთდებით შემოგვიერთებით მომდევნო კვირას ახალი თემით დახვდეს. კარგად.